გუშინ წინ ამოუღეს 140 ლიტრა ნახევარი ჩირქი ფილტვების ახლო მიდამოდან. ვის, ქალო? კანადაში ადამიანს ერთ ნახევარი ლიტრი ჩირქი და მოიხედა. მოbrunდა ამ ქვეყანას, გაიგე? ესე იგი რამდენი შეცდომა დაუშვეს? ხო, აი ეს კანადაშიც უშვებენ შეცდომა. კანადაში, მაგრამ კანადა ერთადერთი ქვეყანა არის, მე ვამზადებდი ესეთ პრეზენტაციას. აშიბკი ესთეტიკა ხირურგი, კანადა ქვეყანა, კანადა ის უხდის ფულს და შეიძლება ბინაც აჩუქოს და შეიძლება ხელფასიც დაუნიშნოს. კაი რა. ხო, ესე. ჩვენ ეხლა სად მივდივართ? ციცოს ასისტენტი ვარ დღეს. დღეს მუშაობ ჩემთან ერთად, ერთ როგორ გაუძლებ და რომ მეტყვი დაკარგულია, დაკარგულიაო, უნდა ვნახოთ. დაკარგული კი არა. შეიძლება გული წამივიდეს. არა, კაცო, გული რატო უნდა წაგივიდეს? გულს მოგიყვან პირიქით აქ. გული მომიყვან. ციცო, ფრთხილად ატარე მანქანა. ეცა ლალი, გოგო, ეცა ლალი, კაცო. ვიღაცას რო ჟიმჟიმი აქვს ავადმყოფობაში მოსვლაზე, ციცოსთვის ეს არის რა ადგილი? ეს არის ხრამი ჩემი. ციცოს ტაძარი არის საავადმყოფო. კი ბატონო. არ შემიძლია უსავადმყოფო და რა. წავედი. ვახ, ვახ, რა ქალი, რა ქალი. რა ქალი, რა ქალი, დედა, რა ქალი. რა ტანი? რა თმა, რა ტრაკი? აბა ციცო. რა ვიცი, სხვა ო, დაგილაგებია? მე ვალაგებ, კი. შენ გონია მართლა შემოვალ ოპერაციაზე, უბრალოდ პაციენტს ვნახავ, ჩემი ახლობელია. მევასება ეს. რა გევასება? აი ეს სიმღერა მევასება. აუ. გიყვარს კეიფი? მიუხედავად იმისა, რომ ქალაქურია, მაინც მევასება. მიუხედავად იმისა, რა, ცუდია ქალაქური? ნაღდი თბილისურია. ისიც. აი ისიც. მოდის ეხლა ჩემთან უნდა გადამიღე ხოლმე, რას გიღებ ამ ბოლო დროს ვერ გავიგე. გადამიღე შენ. გადაგიღე, გადაგიღე. ხო და იმუშაებ დღეს ჩემთან ერთად წამამზადეთ ქალბატონო. წავიდე. წყალი გაქვს? აგერ დაგიდები. მადლობა. მოდი. მე ოღონდ აქ მე ოღონდ ფილტრი არა მაქვს. გუშინ ისე მშიოდა, ისე მშიოდა.